თუ შენზე, სწორად ვიტყვი, ამჯერადაც 10 რაღაციდან ერთს მაინც სწორად წააგე. თუ ეხლა გიკეთია სათვალე, რომელიც გაქვს აწეული შუბლზე, ეგრევე წააგე. მეორე, თუ ეხლა საფულეში გიდევს ორი 10 ლარიანი, წააგე და ღირს იცხარ რაღაცა დროს ქეშის ტარება არის საფულეთი. მესამე, თუ შენი პირადი ნომერი მთავრდება ციფრით 2, სამწუხაროდ მოკვდი. თუ დაბადების დღე გაქვს 10 ივნისს, შენ წააგე. თუ ხართ ვიღაცები ცოცხლები, ვაგრძელებთ. კიდე ხუთი დარჩა. მეხუთე, თუ დღეს ჭამე ყვითელი M&M's-ი, სამწუხაროდ წააგე. მეექვსე, დააჭირე კომენტარების ღილაკს დიდხანს, რომელიც დაახლოებით აი ამ ადგილას არის. დიდი ხანი დააჭირე და ამოვარდება ოთხი ემოჯი. ეხლა ამ ოთხი ემოჯიდან დააჭირე ერთ-ერთს. დააჭირე. თუ დააჭირე აი ამ ემოჯის, სამწუხაროდ შენ წააგე. მეშვიდე, თუ გყავს დეიდა ან მამიდა, რომელსაც სახელად ქვია მაია, წააგე. მერვე, თუ ეწევი სიგარეტს პარლამენტ Silver Blues, წააგე. და ნუ გაეწევი, ცუდი არის მოწევა ჯანმრთელობისთვის. მეცხრე, დააჭირე შეარს, დაახლოებით აი აქ არის. დააჭირე და გადმოგსქროლე გვერდზე დააჭირე more-ს. თუ აპლიკაცია, მეორე აპლიკაცია, ეხა ამოგივარდა ნოუთების აპლიკაცია. აი ძალიან ცოტა ქონდა დარჩენილი, მაგრამ წააგე. და თუ დარჩით, არ ვიცი, არ მგონი რომ ვიღაც ვინმე იყოს დარჩენილები, ბოლო მეათე, თუ ქვია გიორგი და წარმოშობით ხარ იმერელი, ვერ გადარჩი სამწუხაროდ, წააგე. თუ მოიგეთ ვინმე რაღაც არ მგონია დაწერეთ რომ მოიგეთ. თუ წააგეთ, დაწერეთ რაზე წააგეთ.